Patrul magubzala gareva chiarova. Gamodiodi tsagamoti ro puris puli tsagogo sakhshi. Საერთოდ როგორც დაგვინახავდნენ კალიდორის მომაჭრები რომ გარეთ ვიყავით, ესევე პატრულს ურეკავდნენ და მთელი დღე აქ იდგნენ, საშუალებას არ გვაძლევდნენ ვაჭრობისა. Რა გავაკეთოთ, კალიდორის ხალხმა მილიონები აკეთოს და სახლში წაიღოს, შიგნით დახლების ხალხმა კიდე პურის პულიც ვერ ვიშოვოთ. იძულებული ვარ დახზე რომ ვერავყიდი, გამოვიდე მეცა და სხვებით, დავგეთ ქუჩაში და გავყიდოთ რომ სახლში პურის პული და ძაღლის პული წავიღოთ. Magazinul რაც atuia, mi-a ისეთი sapos. Rupa valde bune, mi-a zadit magazinul și da dechi. Utia ta sila, atia ta sila, restaurare, ta ora sila, da, surmu za pila, da. Raza bune, ce valde? Arape. Ovel driuri puli, a e sar se buc, a e solita. Arape da și urat, opa și urat, opa se mi-e tapit, e galșa de sol. Vera vaci, ce gli? Ce nu era vaci? Vera vaci. Ce inga da sa hați, ui hdit? Vera vaci, nu. Halhi ar și buci și gli. Isi ne la paș, sa i rebe ni paș și gridian. Ce nu zi mișa obe, inga da sa hați, ara. Ce nu gada sa hați, bă, ce nu mi era vaci? Bazar e ristui sari. Sa da ce nu da, i da gri da i pusim. Să-ți le dau, dar eu am o să-ți spun, arată,